წერილი მომწერა. წყევლა კრულვით სავსე. შენს მიერ გადარჩენილმა ქალმა? დიახ. მერე? როგორ? ჩემ შვილს შენს მაგალითზე ვზრდიდიო. ეხლა კი გწყევლი როგორც ნარკომანს და ჰულიგანსო. გახსოვს ის ქალი? საიდან უნდა მახსოვდეს, იმდენი მირტყეს ერთი თვე ჭერში ვიღივებოდი. მერე უპასუხე? კი. გითხრათ? ო, თქვი. არ გამკიცხავთ? არ გამკიცხავ. ქალბატონო, გავიგე მენსტრუაციული ციკლი დაგერღვა, სიცილით ეს ეროვნულ თვითშეგნებას მიაწერს. ეგ რაღა შუაში? აბა ვისი რა საქმეა?